მაისიდან არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკები საბანკო თემატიკაზე საკონსულტაციო ცენტრს ამოქმედებს. ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიორგი კებულაძე ცენტრის საჭიროებას საზოგადოებაში არსებული დაბალი ფინანსური განათლებით ხსნის. საკონსულტაციო ცენტრი მომხმარებელს საბანკო პროდუქტებსა და პროცედურებზე უფასო იურიდიულ კონსულტაციებს გაუწევს. პირველ ეტაპზე ცენტრი მხოლოდ თბილისში იმუშავებს, მაგრამ მოქალაქეებს მათთვის საჭირო ინფორმაციის მიღება სატელეფონო და ინტერნეტ კომუნიკაციითაც შეეძლებათ. გარდა ამისა, ორგანიზაცია გეგმავს რეგიონებში გასვლას, რათა მოქალაქეებს ადგილზე გაუწიოს კონსულტაცია. ჩვენ ვერავის ვერ დავპირდებით, რომ რაღაცა საპროცენტო განაკვეთების შესვლას მოვახერხებთ, თუმცა იმ კონსულტაციას, რომ სანამ ვთქვათ ერთი ბანკიდან ადამიანი სესხს აიღებს, წავიდეს და სხვა ბანკის, სხვა ორი ბანკის მინიმუმ პირობები გაიგოს და ის რომ მაქსიმალურად კარგად შეისწავლოს ის ხელშეკრულება, რასაც ხელს აწერს, ამას აუცილებლად თავიდანვე ვეტყვით და ყველა კონსულტაცია შეიძლება ითქვას ამით დაიწყება.